საღამომშვიდობისა სრულიად საქართველოს მოგესალმებით, მივესალმები ქართველ ერს საქართველოსა და ემიგრაციაში. დღეს არის 22 დეკემბერი და 22 დეკემბერი საქართველოს სახელმწიფოებრივ ისტორიაში არის ერთ-ერთი უდიდესი ტრაგიკული დღე. 1991 წლის 22 დეკემბერს რუსეთის იმპერიის პრეზიდენტმა ბორის ელცინმა საქართველოს და ეროვნულ ხელისუფლებას გამოუცხადა ომი და 1991 წლის 22 დეკემბერს დილის 8 საათზე რუსეთის ბოროტების იმპერიის სპეცდანიშნულების შენაერთებმა საქართველოში არსებულ ბანდფორმირებებთან ერთად დაიწყო სახელმწიფო სამხედრო კლასიკური კრიმინალური გადატრიალება პუჩი და არა სამოქალაქო ომი, როგორც ამას ჩვენ თანამედროვე ისტორიაში გვასწავლიან და მოგვასწავლებენ, ვითომ და საქართველოში მოხდა სამოქალაქო ომი. რუსეთის ბოროტების იმპერიას არაერთხელ განუხორციელებია თავის ისტორიის მანძილზე სამხედრო კრიმინალური კლასიკური გადატრიალება არაერთ სახელმწიფოში. ეს იქნება ეგვიპტე, სირია, ეთიოპია, ავღანეთი. ის ხელისუფლებები, ის ხელისუფალი, რომელიც რუსეთის ბოროტების იმპერიას ეროვნული ინტერესებს არ ატარებდა, რუსეთის ბოროტების იმპერია ცდილობდა ჩანაცვლებულიყო ის ხელისუფალი და მათ ადგილას მარიონეტული რეჟიმი დანიშნულიყო. სამწუხაროდ 1991 წლის 22 დეკემბერს რუსეთის ბოროტების იმპერიის ინტერვენციას საქართველოში წვანე აუნთო ამერიკის შეერთებული შტატების